დღეს გაგაცნობთ თანამედროვე სამურაის, რომელიც ბუსიდოს პრინციპებით ცხოვრობს და თავის კარიერაში 27 ადამიანი დაანოკაუტა. გაიცანით, ჩეხი მებრძოლი ირჟი პროხასკა. 5 ოქტომბერს UFC ძალიან სერიოზულ ტურნირს აწყობს 93 კილოგრამში სატიტულო ბრძოლაში ერთმანეთს მეორეჯერ დაეჯახებიან მაგომედ ანკალაევი და ალექს პერეირა. ასევე ჩვენი ქართველი მერაბ დვალიშვილი მესამეჯერ დაიცავს ტიტულს კორი სენტჰეგენთან და ზუსტად ამ ტურნირზე ირჟი პროხასკა დაეჯახება ჰალილ რაუნთრის. აღსანიშნავი ის არის, რომ ჩეხი ამ ტურნირზე ანკალაევის და პერეირას ბრძოლას ազღვევს პარალელურად და თუ რამე მოვიდა ერთ-ერთ მებრძოლს, გამორიცხული არ არის, რომ ირჟი პროხასკამ სატიტულო ბრძოლა გამართოს 93 კილოგრამში. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და სულ ყველას გადაგიხადოთ დიდი მადლობა, ვინც უყურებს ამ არხს, აკომენტარებს, ალაიქებს და აზიარებს ამ ვიდეოებს, იმიტომ რომ არხი ძალიან სწრაფი ტემპებით ვითარდება და ეს არის ზუსტად რომ თქვენი დამსახურება. მე კიდევ მეძლევა შესაძლებლობა მადლობა გადაგიხადოთ ვიდეოებით. ეხლა კი გაიცანით. ნამდვილი სამურაი ირჟი პროხასკა. ირჟი პროხასკა დაიბადა 1992 წლის 14 ოქტომბერს ჩეხეთში. მას 6 წლის ასაკში მამა გარდაეცვალა, ამიტომ დედას ბევრი მუშაობა უწევდა ირჟის კეთილდღეობისთვის. ბავშვს ქუჩაში რომ არ ებოდიალა, დედამ მომავალი ჩემპიონი ადრეული ასაკიდან დატვირთვა სპორტით. თავიდან ის თამაშობდა ფეხბურთს, ასევე ფლორბოლს და სერიოზულად იყო გატაცებული ველოსპორტით. უფროს კლასებში ირჟიმ აქტივობას დაუმატა ძიუდო, კარატე და კრივი. როგორც თვითონ ინტერვიუში იძახის, სკოლის პერიოდში ის ფეხბურთის ფანებს შორის ჩხუბებში ერთობოდა და თითქმის ყოველთვის მოწინავე პოზიციაზე ჩხუბობდა. სკოლის შემდეგ ირჟიმ სპორტულ აკადემიაში ჩააბარა, სადაც ამზადებდნენ მომავალ პოლიციელებს, მეხანძრეებს და უსაფრთხოების თანამშრომლებს. ამ აკადემიაში შერეული ორთაბრძოლების სავალდებულო საგანი იყო, მაგრამ პროხასკამ უფრო წინ გადადგა ნაბიჯი და პარალელურად დაიწყო მზადება მუაი-თაიში. აკადემიაში სწავლის პერიოდში ირჟი ძალიან პროგრესირებდა ფიზიკურად და სწავლის დასრულებამდე დაიწყო მონაწილეობა ტურნირებში. ახალგაზრდა სპორტსმენმა მალევე გააცნო ყველას თავი და მუაი-თაიში გახდა ქვეყნის ჩემპიონი. სწორედ მაგ პერიოდში მას მწვრთნელმა აჩუქა წიგნი, რომელსაც ქვია 5 ბეჭდის წიგნი. ეს წიგნი არის ცნობილი ტრაქტატი სტრატეგიაზე და საბრძოლო ხელოვნებაზე, რომელიც იაპონელ სამურაიმ დაწერა 1645 წელს. ეს წიგნი არა მარტო სამურაების ფილოსოფიის კლასიკად ითვლება, არამედ არის სტრატეგიის სახელმძღვანელო, რომელსაც 400 წლის შემდეგ იყენებენ ბიზნესმენები, სამხედროები და სპორტსმენები. ამ წიგნმა მთელი ჩემი ცხოვრება შეცვალა. აბსოლუტურად ყველა ბრძოლის წინ და ისედაც მე ამ წიგნით ხელმძღვანელობ. მე ბუსიდოს პრინციპებით ვცხოვრობ. ეს უბრალოდ სიტყვები არ არის, ეს არის გზა, რომლის გავლაც ყოველდღე მიწევს. ვცდილობ ყოველთვის ვიყო სამართლიანი ჩემ თავთან და გარშემო მყოფებთან. ყოველთვის ვეხმარების ზუსტებს, ვაჩენ ჰუმანურობას და ზრუნვას. ჩემთვის ძლიერი პიროვნება ის არის, ვინც იცავს და მხარს უჭერს იმათ, ვისაც ეს ნამდვილად ჭირდება. ზრდილობა ჩემთვის უმნიშვნელოვანესია. პატივისცემით ვექცევი მტრებსაც და მეგობრებსაც. ომში ვარ დაუნდობელი, სიყვარულში კი გულუხვი. მე არასდროს ვიტყუები, დღეს ცოტაა სანდო ადამიანები. ტყუილის თქმას საერთოდ არაფერი თქვა ჯობია. ერთადერთი შემიძლია ეს გავაკეთო მაშინ, როდესაც ვიცი, ამ ტყუილით შეიძლება ადამიანს რამე ხიფად წავარიდო, ან გავხადო მისი ცხოვრება ბედნიერი. ცხოვრებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ღირსება. ღირსება არის ჩემი გზა, ჩემი რეპუტაცია, ჩემი სულიერი შიგთავსი. ამიტომ ყოველთვის ვცდილობ მოვიქცე ღირსეულად და არ შეურაცხყო ჩემი კაცობა. მე ცხოვრებაში ამ და სხვა დანარჩენ პრინციპებს ვიცავ. სწორედ ეს მხდის მე ნამდვილ ადამიანად. თანამედროვე სამყაროში ასეთი ფილოსოფიით ნამდვილად ძალიან ცოტა ვინმე თუ ცხოვრობს, მაგრამ და მეთანხმებით, უმრავლესობამ თუ იხემძღვანელა ამ პრინციპებით, სამყარო ნამდვილად ბევრად უკეთესი გახდება. სანამ განვიხილავთ სამურაის ყველა ბრძოლას, გეტყვით, რომ შერკინებების წინ ის ცოტა სხვანაირად ემზადებოდა ბრძოლებისთვის. ხშირად ირჟი ბრძოლამდე რამოდენიმე კვირით ტყეში, ქოხში ცხოვრობს, სადაც ვარჯიშობს ბუნებაში, თავის ორგანიზმს ექსტრემალურ პირობებში აგდებს, რომ გახდეს უფრო ძლიერი. მაგალითად, მას შეუძლია რამოდენიმე დღე არ ჭამოს, ჩაყვინთოს გაყინულ წყალში და გაუძლოს ექსტრემალურ პირობებს, ან ესპარინგოს ხეს მუშტების გასისხლამდე. ერთხელ მარტო ავედი მთაში, გავიყოლე მხოლოდ 5 ლიტრი წყალი. მთის წვერზე ერთი ხე იდგა, რომელსაც შემოვახვიე რაღაცა ნაჭერი და დავიწყე მხოლოდ ერთი კომბინაციის ვარჯიში, ორიანი კროსი. მიზანი იყო 24 საათის განმავლობაში მევარჯიშებინა ეს დარტყმა. 12 საათში წყალი აღარ მქონდა, მაგრამ ეს საქმე მაინც ბოლომდე მივიყვანე. ბევრი შემეკითხება რა აზრი აქვს ამას. მე გეტყვით რაშიც არის საქმე. სანამ ამას გავაკეთებდი, ერთი იაპონური იგავარაკი წავიკითხე. ცოლ-ქმარს
ყავდა მოზარდი ბიჭი, რომელიც იყო ძალიან სუსტი, რის გამოც მას თანატოლებთან პრობლემები ჰქონდა და ჩაგრავდნენ. მშობლებმა გადაწყვიტეს შვილი მიებარებინათ საბრძოლო ხელოვნების მონასტერში, იმისათვის რომ ბავშვი ცოტათი მოძლიერებულიყო. მონასტერში მისვლისთანავე სენსეიმ კასში წყალი ჩაუსხა ბიჭუნას და თხოვა ამ წყლისთვის ზემოდან გაშლილი ხელი დაერთხა. ის დღე ბავშვმა გაატარა ამ კასთან ამ ერთი დარტყმის ვარჯიშით. მეორე დღეს იგივე განმეორდა, მერე კიდევ და კიდევ. რამოდენიმე თვის განმავლობაში ბიჭუნა დილიდან საღამომდე ამ კასში გავსებულ წყალს ურტყავდა ხელს. და ბოლოს მას ეს კაში ამოვიდა და გაიპარა მონასტრიდან. როდესაც ის სახლში მივიდა, მშობლებს ძალიან გაუხარდათ შვილის დანახვა და დიდ მუხის მაგიდაზე უმაგრესი კერძებით სუფრა გაუშალეს. ჭამის დროს მამამ შვილს კითხა, რა გასწავლესო მონასტერშიო, გახდიო უფრო ძლიერიო. ბიჭუნამ უპასუხა, რომ ის გაიქცა იქიდან, რადგან ამ თვეების განმავლობაში ის მხოლოდ კასში წყალს ურტყავდა. როდესაც შვილი მამას ამას უყვებოდა, ის გაბრაზდა, ადგა და მაგიდაზე მუშტი დააბრახუნა და მუხის მაგიდა შუაზე გადატყდა. ეხლა კი გაგცემთ პასუხს, რა აზრი ქონდა ჩემი ორიანი კროსის ვარჯიშს. როდესაც მე UFC-ში პირველი ბრძოლა ჩავატარე, ზუსტად ეს კროსი გავისროლე ავტომატურად და მივხვდი, რომ არც ერთი შრომა არასდროს არ იკარგება. ჩვენ შეიძლება თავიდანვე შედეგს ვერ ვხედავდეთ, მაგრამ ხანგრძლივ პერსპექტივაში შედეგით აუცილებლად დავტკბებით. იგივე მიდგომა მაქვს კვებასთან დაკავშირებით. ნათქვამი არის, რასაც ჭამ, ის ხარ შენ. ამიტომ მე ყოველთვის ვიცავ სწორ კვებას. კი არსებობს ბევრი ცდუნება სეზონში, მაგრამ ნამდვილი მეომარი ყოველთვის უნდა იყოს ცოტათი მშიერი და თავს გრძნობდეს მუდამ მზადყოფნაში. პლუს ამას ეს ჯანმრთელობა და ხანგრძლივი კარიერა. ეხლა კი გადავხედოთ ირჟის ყველა ბრძოლას. ჩეხის დებიუტი 2012 წელს შედგა ქვეყნის უმსხვილეს პრომოუშენში გლადიატორ ჩემპიონშიპში, სადაც მან 53 წამში დაანოკაუტა თავისი მეტოქე. მაგ დროისათვის ირჟი 19 წლის იყო. მომდევნო ორი ბრძოლა ამავე ორგანიზაციაში ჩეხმა ანალოგიურად დაასრულა, 2 ნოკაუტი და ორივე პირველ რაუნდში. შემდეგი იყო დენიკ სტრახინჯა. ვერც ამ მეტოქემ მოახერხა პირველი რაუნდის გადალახვა, სხვებთან შედარებით პროხასკამ ეს ოპონენტი მეორე წუთზე დაახრჩო. 2012 წელს ირჟიმ 5 შეხვედრა ჩაატარა. ბოლო ბრძოლაზე ის სერბეთში დაპატიჟეს, სადაც შეახვედრეს მას პერსპექტიული ბრიან ველიჩკოვიჩი. აქ ჩვენი გადაცემის გმირი პირველად დამარცხდა თავის კარიერაში. ველიჩკოვიჩმა ის მიწაზე გადაიყვანა და იმდენ ხანს ურტყავდა ზემოდან, სანამ რეფერიმ არ გააჩერა ბრძოლა. ამ მარცხის მერე პროხასკა დაუბრუნდა თავის მშობლიურ პრომოუშენს და ერთმანეთის მიყოლებით ორი მებრძოლი დააფინიშა პირველივე რაუნდში. ჟოზეფ ზაკი მან 40 წამში დაანოკაუტა. სამწუხაროდ ეს ვიდეო ვერ ვნახე, სამაგიეროდ ვნახე ვიდეო, სადაც პროხასკა 26 წამში მოკლა კინაღა მუხლით როდოვან ესტოცინი. ასეთი ეფექტური ნოკაუტის მერე რუსული ორგანიზაცია დაინტერესდა ჩეხით და შესთავაზა მას ბრძოლა აბდულკერიმ ედილოვთან. ჩეჩენმა თავიდანვე დაიწყო ჭიდაობა, შეასრულა რამოდენიმე თეიქდაუნი და მეორე წუთის მიწურულს დაახუჭინა თვალები UFC-ს მომავალ ჩემპიონს მახრჩობელი. 4 თვის განმავლობაში პროხასკა მხოლოდ ვარჯიშით იყო დაკავებული და 2013 წლის 12 ოქტომბერს დაიწყო თავისი გამარჯვებების სერია. მან 13 თვეში 5 ზედიზედ ბრძოლა მოიგო ფინიშით, გააფორმა 4 ნოკაუტი და 1 საბმიშენი. პროხასკამ პირველი ოლივერ დორინგი ჩაქოლა გერმანიაში პირველივე რაუნდში. სამწუხაროდ ეს ვიდეო არ არსებობს. შემდეგ თავის მშობლიურ პრომოუშენში სატიტულო ბრძოლა ჩაატარა გამოცდილ ვეტერანთან მარტინ შოლცთან. ამ შეხვედრაში მებრძოლებმა ბრუტალურად 3 რაუნდის განმავლობაში იჩეხავეს. ორივე სპორტსმენი გამოფიტული და დაღლილი იყო, თუმცა ირჟიმ მესამე რაუნდის ბოლოს მოიკრიფა ძალები და ეფექტურად ნახტომში მუხლით დაანოკაუტა თავისი ოპონენტი და გახდა ამ ორგანიზაციის čempioni. Skočené koleno, další 2 údery na zemi a je konec. ირჟის შემდეგი მეტოქე იყო გერმანელი. პროხასკამ პროგრესი გვაჩვენა ამ ბრძოლაში და პირველივე რაუნდის მეორე წუთზე დაახრჩო თავისი ოპონენტი. Vůdcem a poprvé oba borci v klinči Procházka. Ten způsob, jakým vlastně neváže Procházkovi nohy. Prodloužil a teď protnul svého soupeře. Jak těch 93 kg agresí.
შემდეგ ჩეხმა თავისი ტიტული დაიცვა ტომაშ პენჩთან. პროხასკამ ეს შეხვედრა 48 წამში დაასრულა. ირჟი მეტოქე თავისი საფირმო მუხლით ნახტომში წააქცია და ბრუტალურად მიწაზე ჩაქოლა. ამის მერე პროხასკამ სუპერ შერკინება მიიღო UFC-ს მომავალ მებრძოლთან დარკოს ტოშიჩთან. სერბი მაგ მომენტისათვის დაუმარცხებელი იყო და თავის ქვეყანაში ითვლებოდა ყველაზე პერსპექტიულ მებრძოლად. ირჟიმ პირველივე წამებზე კინაღამ დაანოკაუტა მეტოქე თავისი მფრინავი მუხლით, თუმცა ამის მერე სერბმა ძალიან სახიფათოდ შეუტია მას. რის მერე პროხასკამ დაუშვა თავის მეტოქეს და ეს შეხვედრაც პირველივე რაუნდის პირველ წუთზე დაასრულა ტექნიკური ნოკაუტით. ეს იყო ჩეხის მე-11 გამარჯვება და რაც თავარია, მან ყველა გამარჯვება ფინიშით დაასრულა. ირჟის შემდეგი მეტოქე იყო იგორ მახანატკინი. ეს ბრძოლა მოსკოვში გაიმართა. ეს იმდენად პასიური ბრძოლა იყო, რომ ერთ მომენტში ორგანიზატორმა მიკროფონი აიღო და თხოვა სპორტსმენებს გამოფხიზლება. და როგორც შედეგი, მსაჯმა ამ შერკინებას ფრემი ანიჭა. ამ შეხვედრის მერე პროხასკა დაუბრუნდა თავის მშობლიურ პრომოუშენს და 2 ზედიზედ ბრძოლა მოიგო. საინტერესო ის არის, რომ ჩეხმა ორივე მეტოქე პირველ რაუნდში ისე გააუბედურა, რომ ვერც ერთმა სპორტსმენმა ვერ გააგრძელა ჩხუბი მეორე რაუნდში და ირჟიმ გაიფორმა კიდევ 2 ტექნიკური ნოკაუტი. ამის მერე ირჟი კიდევ ერთხელ ეწვია რუსეთს, სადაც შეხვდა ევგენი კონდრატოვს. 4 წუთის განმავლობაში ჩეხი იცავდა თავს რუსი მებრძოლის თეიქდაუნებისგან და ბოლოს ეს სპორტსმენიც დაანოკაუტა. ახალ შექმნილ რაიზენის პრომოუშენმა იაპონიაში მძიმე წონაში 8 უძლიერესი სპორტსმენი დაპატიჟა გრან-პრის ტურნირში მონაწილეობისათვის. მათ შორის იყო ირჟი პროხასკაც. ეს ორდღიანი ტურნირი იყო, რომელშიც გამარჯვებული $300,000 მიიღებდა. მეოთხედ ფინალში ჩეხს ადგილობრივი ვარსკვლავი და ოლიმპიური ჩემპიონი ძიუდოში სატოში იში შეხვდა. პროხასკამ ვერ იგრძნო ოლიმპიური ჩემპიონი და მეორე წუთზე მიწაზე მუხლით დააფინიშა ის. დიახ, ამ ორგანიზაციაში პარტერში ასეთი მუშაობა დაშვებული იყო. ნახევარფინალში პროხასკა შეხვდა დაუმარცხებელ იმ მომენტისათვის ვადიმ ნემკოვს. მომავალში ნემკოვი ბელატორის ჩემპიონი გახდება და რამოდენიმეჯერ დაიცავს თავის ტიტულს, მაგრამ ამ დღეს მას არ გაუმართლა. რუსმა მალევე გაუშვა ძლიერი დარტყმა და ჭიდაობაზე გადაერთო. მან ეფექტური გდებით გადაიყვანა ჩეხი მიწაზე და მოყვა არმბარზე. თუმცა ირჟიმ მტკივნეული ილეთის საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანა. ამ ტურნირზე პირველი რაუნდი იყო 10 წუთიანი. ეს იმდენად აქტიური ბრძოლა იყო, რომ გაუძლურებული ნემკოვი ვეღარ გავიდა ბრძოლის მეორე მონაკვეთში და პროხასკამ მორიგი ტექნიკური ნოკაუტი გაიფორმა და გავიდა ზუსტად 1 საათში ფინალში მუხამედ ლავალის წინააღმდეგ. ამ შეხვედრაში ჩეხი კარგად იცავდა დისტანციას და ტემპს, თუმცა ლავალმა მოახერხა ერთი მომენტი მისი წაქცევა და ისედაც დაღლილი ჩეხი უფრო გამოფიტა. რის მერეს მე-6 წუთის დასაწყისში მარჯვენა უძლიერესი ჰუკით გაუშვა ის ღრმა ნოკაუტში. დაიეხლა იწყება ირჟის 13 გამარჯვებიანი სერია, რომელმაც ის გახადა UFC-ს ჩემპიონი. აღსანიშნავია, რომ ამ 13 ბრძოლიდან პროხასკამ მხოლოდ ერთი შეხვედრა მოიგო მსაჯების გადაწყვეტილებით, დანარჩენი 12 შეხვედრა მან ნოკაუტით დაასრულა. 2016 წლის 17 აპრილს ირჟი რაიზენის ორგანიზაციაში ხვდება უძლიერეს ვეტერანს კაზუიუკი ფუჭიდას. იმის მიუხედავად, რომ ჩეხი ოფსეზონში 100 კილოგრამზე მეც არ იწონიდა, მან მაინც მიიღო ეს ბრძოლა 100 კილოგრამში. ბრძოლის დაწყებისთანავე პროხასკას იაპონელი თავს დაესხა. თუმცა ჩეხმა გადაიტანა ეს პრესინგი, ადგა ფეხზე და ულამაზესი კომბინაციით გაუშვა ფუჭიდა ნოკაუტში. ამ გამარჯვებით ჩეხმა გარანტირებულად მოიპოვა მონაწილეობის უფლება მომდევნო გრან-პრიში. გრან-პრის პირველ რაუნდში ჩეხს შეხვდა ლივანელი მარკ ტანიოსი, რომელიც იმ მომენტისათვის ითვლებოდა ერთ-ერთ ყველაზე პერსპექტიულ მძიმე წონოსნად. ამ ბრძოლაზე ანალიტიკოსები ვარაუდდნენ, რომ შეხვედრა პირველ რაუნდში დასრულდებოდა, მაგრამ ირჟი მუხლი დაიზიანა და იძულებული იყო ტემპი შეენელებინა. პირველი რაუნდის შემდეგ პროხასკა თავის კუთხეში მწვრთნელმა შეაგულიანა და ის ბევრად მოტივირებული შევარდა მეორე რაუნდში. ბრძოლის მეორე მონაკვეთში ჩეხი მართლა მაგრად აღემატებოდა თავის მეტოქეს. ეს ბრძოლა იყო 2 რაუნდის ფორმატში. ამიტომ მესამე რაუნდში ირჟის
საჩეხაოდ შევარდა და ვერ ხვდებოდა რა სურდა მისგან საჭს. თურმე ბრძოლა დასრულდა და გამარჯვებულის გამოცხადება იყო საჭირო. საერთო ჯამში ჩვენი გადაცემის გმირმა ეს შეხვედრა მსაჯების ერთსულოვანი გადაწყვეტილებით მოიგო. მართალია ირჟი გრან-პრის ნახევარფინალში მოხვდა, მაგრამ მუხლის დაზიანება იმდენად სერიოზული იყო, რომ მებრძოლი ერთი წლით დაემშვიდობა რინგს. რეაბილიტაციის შემდეგ სანამ ჩეხი რაიზენს დაუბრუნდებოდა 2017 წლის სექტემბერში ის მშობლიურ ქვეყანაში შეხვდა ბრაზილიელ ვილიან ალვესს. ეს სამრაუნდიანი შერკინება იყო. ამ ბრძოლის პირველი მონაკვეთი 10 წუთიანი და მომდევნო 2 რაუნდი 5 წუთიანი იყო. თუმცა ირჟი სამხელად დრო არ დასჭირვებია. მან მესამე წუთის ბოლოს გაანადგურა ბრაზილიელი და მოიპოვა მორიგი ნოკაუტი. სამ თვეში ირჟი დაუბრუნდა რაიზენს, სადაც მას ელოდა კარლ ალბრექსონი. თითქმის მთელი პირველი რაუნდი შვედი პარტერში აკონტროლებდა სამურაის, თუმცა რაუნდის დასრულებამდე 30 წამით ადრე ირჟი გამოძვრა და ბრუტალურად დალეცა თავისი მეტოქე და მოიპოვა მორიგი ფინიში. ამ გამარჯვებით ჩეხმა ლეგენდარულ მირკო კროკოვთან მოიპოვა ბრძოლა. ამ შეხვედრისთვის ყველაფერი იყო მზად, მაგრამ მირკო მუხლი დაიზიანა და გახდა საოპერაციო. ირჟიმ კი მეტოქეთ მიიღო ბრუნო კაპელოზამ. ბრაზილიელი კარგად გამოიყურებოდა რინგში, მან ჩეხის დანოკდაუნებაც შეძლო უძლიერესი ჯებით, თუმცა მალევე თვითონ აღმოჩნდა მიწაზე, სადაც პროხასკამ ის ჩაქოლა და კიდევ ერთი ნოკაუტი გაიფორმა კოლექციაში. პროხასკას შემდეგი ოპონენტი იყო ამერიკელი ჯეიკ პიუ. ირჟიმ ისე ცემა, რომ რაუნდის ბოლოს საჯმა გააჩერა ამერიკელის ტანჯვა და ჩეხმა ეს შეხვედრაც ტექნიკური ნოკაუტით მოიგო. შემდეგი იყო ბელატორის ყოფილი ჩემპიონი ბრენდონ შელსი. ამერიკელი კარგად იყენებდა გრეპლინგს და რამოდენიმეჯერ ახლოს იყო მარჩობელით ფინიშთან. მაგრამ 10 წუთიანი რაუნდის შუაში ის დაიღალა და სპეციალურად რინგიდან გარბოდა, ცოტა დრო რომ ჰქონოდა აღდგენისთვის. საბოლოო ჯამში ირჟიმ თავისი გაუძლურებული ოპონენტი ტრადიციულად მიწაზე ჩაქოლა. Just chasing his opponent down the mat underneath the armpit. Dangerous stuff here. This could be it. It's over. 2019 წლის 21 აპრილს ირჟი სატიტულო ბრძოლით ხვდება მუჰამედ ლავალს. სწორედ იმ მებრძოლს, რომელმაც 4 წლით ადრე პროხასკა დაამარცხა გრან-პრის ფინალში. ეს პრინციპული შეხვედრა იყო ჩეხისთვის, რადგან კონზე იყო ორგანიზაციის ტიტული და რევანში. პროხასკა ამ ბრძოლაში თავიდანვე უფრო აქტიური იყო და იგებდა შეხვედრას, თუმცა მეორე რაუნდში დაიზიანა წარბი და კინაღამ რეფერიმ ეს ბრძოლა გააჩერა. მესამე რაუნდში ჩანდა, რომ ორივე სპორტსმენი დაღლილი იყო. ირჟიმ მაინც მოახერხა ძალების მოკრეფა და დააფინიშა თავისი მეტოქე ტექნიკური ნოკაუტით და გახდა პირველი რაიზენის ჩემპიონი ნახევრად მძიმე დივიზიონში. იაპონიაში სამურაიმ კიდევ ორი ბრძოლა ჩაატარა, სადაც ორივეში შეხვდა UFC-ს ვეტერანებს. პირველს არ გაუმართლა ფაბიო მალდონადოს. ეს არ იყო ტიტულის დაცვა, რადგან შეხვედრა 100 კილოგრამით კატეგორიაში შედგა. ჩეხმა ვეტერანი ზუსტად წუთი და 49 წამში გაანადგურა. My goodness, what an evening of finishes. Main event. Yuri Prochazka. 2019 წლის 31 დეკემბერს ირჟი ტიტულის დაცვით შეხვდა სიბი დოლუეის. პროხასკამ ეს მეტოქეც შეჭამა და მეორე წუთის მიწურულს გაუშვა ვეტერანი ღრმა ნოკაუტში. ამ გამარჯვებით პროხასკამ რაიან ბეიდერის ყურადღება მიიპყრო. ბელატორის ჩემპიონი, რომელიც დოლუეითან მეგობრობს და შურის საძიებლად აპირებდა ქამრების გაერთიანებას ჩეხთან. თუმცა ბეიდერს შეუშალა ხელი UFC-მ, რადგან ხელი მოაწერინა ირჟის ექსკლუზიურ კონტრაქტზე და აი ასე გახდა ჩეხი UFC-ს მებრძოლი. She's wide awake, she has the scars. Oh no, we're falling, chasing stars. Hey now, too loud. Hey now, too proud. Hey now, so loud.
პანდემიის გამო ირჟი თავის დებიუტს ორგანიზაციაში ნახევარი წელი ელოდა და როდესაც ბრძოლის დრო მოვიდა, UFC მას სერიოზული ოპოზიცია დაახვედრა ოქტაგონში. ვოლკან ოზდემირი რეიტინგში მე-7 ადგილს იკავებდა და ცდილობდა გამარჯვებების სერიით სატიტულო ბრძოლის მოპოვებას. ამ ბრძოლის პირველ რაუნდში პროხასკა თითქოს დაიბნა, მან საერთოდ დაივიწყა ტექნიკა და სუნთქვა. ის კაიხანი ვერ პოულობდა თავის რიტმს. მეორე რაუნდში უკვე სუსხვა ირჟი შემოვიდა ოქტაგონში. ნამდვილი სამურაი, რომელიც წლები ამუშავებდა დარტყმას, რომელიც რაუნდის დასაწყისშივე გამოიყენა და გაუშვა ოზდემირი ღრმა ნოკაუტში, რითიც მოიპოვა ბონუსი. Gift a hollow ghost. Our little pack will never bend forever, right until the end. Hey now to 2021 წლის 1 მაისს ირჟი შეხვდა დომენიკ რეიესს. სწორედ იმ მებრძოლს, რომელმაც თავის დროზე ყველაზე სერიოზული ოპოზიცია დაახვედრა ოქტაგონში ჯონ ჯონს. მაგ მომენტში რეიესი რეიტინგში მესამე ადგილს იკავებდა. ამ შეხვედრის პირველი რაუნდი იყო ძალიან სანახაობრივი და თანაბარი. ორივე სპორტსმენმა მოახერხა კარგი კომბინაციების შესრულება და უმოწყალოდ შეხაობა. Prohaska is swarming all over. Tremendous first round of action. Right, Prohaska, and coming from Reyes. Yeah, and if it's that nose, that Round number 1 take away, headed for another big combination. And there's the მეორე რაუნდი ჩეხმა ძალიან ეფექტურად დაიწყო. მან თავისი ოპონენტი დისტანციიდან ფეხებით დაცხრილა, იყო უკეთესი ცვლაშიც და კლინჩიც. რეესის სახე დაღეჭილი და გასისხლიანებული იყო. ჩეხმა რაუნდის დასაწყისში ძალიან დააზიანა თავისი ოპონენტი, თუმცა შუა რაუნდში დომენიკმა მოიკრიბა ძალები და პირდაპირ მარცხენა დარტყმით შეარყია ირჟი. რის მერეც გადაიყვანა ის მიწაზე და ეცადა მახრჩობელა ილეთის შესრულება. მაგრამ პროხასკა გამოძრა. იმის მიუხედავად, რომ ამაში მას კი იქნა უშლიდა. პროხასკამ შემოატრიალა შეხვედრა, ცოტა ხანი იმუშავა პარტერში და როგორც კი მებრძოლები ადგენენ, ირჟიმ ულამაზესი იდაყვით ბრუნში გათიშა დომენიკ რეიესი. ასეთ ეფექტურ ნოკაუტმა სამურაის ორმაგი ბონუსი მოუტანა. Yuri Prohaska spinning elbow, pulsing face first into the octagon. this is an ominous present. Be with the humble. მესამე ნომერზე გამარჯვებით, თან ასეთი ეფექტური გამარჯვებით ირჟიმ სატიტულო ბრძოლა მოიპოვა მოქმედ ჩემპიონთან გლოვერ ტეიშეირასთან. ეს ბრძოლა ნამდვილად იყო ომი ტიტულისთვის და დღეს ჩვენ განვიხილავთ 5-ვე რაუნდს ამ ისტორიული შერკინების. This is the UFC. Blood and sweat on the canvas floor. One mistake and you're done. No more fighting for honor. For legacy's name, every champion bleeds. რაუნდი გლოვერმა ძალიან ეფექტურად დაიწყო ჰაიკიკებით და მალევე მოახერხა პროხასკას მიწაზე გადაყვანა. 2 წუთის განმავლობაში ბრაზილიელი პარტერში დომინირებდა, თუმცა რაღაც მომენტში პროხასკა ახერხებს ფეხზე ადგომას, მაგრამ ტეიშეირა კიდევ აბრუნებს მას მიწაზე, სადაც ძალიან დამაზიანებლად ამუშავებს. ეს ბრძოლის მონაკვეთი უპირობოდ ბრაზილიელი სასარგებლოდ წარიმართა. გონგამდე 20 წამით ადრე ირჟი გამოძრა პარტერიდან და თავს დაესხა გლოვერს გრანდ ენდ ფაუნდით, მაგრამ გაისმა გონგის ხმა. პროხასკამ მეორე რაუნდი ბევრად ეფექტურად დაიწყო. ის ძალიან კარგად იცავდა თავს თეიქდაუნებისგან და დამაზიანებლად მუშაობდა დისტანციიდან. ჩანდა, რომ ტეიშეირა დგომში ბევრად ნელი იყო, ამიტომ ჩეხი ადვილად იცილებდა მის დარტყმებს და ეფექტურად უტევდა კონტრში. ეს იყო სრული დომინაცია ირჟის მხრიდან, თუმცა რაუნდის ბოლოსკენ ჩეხმა თავისი საფირმო ნახტომში მუხლი გაისროლა და წაიქცა. გამოცდილი ბრაზილიელი, რა თქმა უნდა, ამ შანს ხელიდან არ გაუშვა და ჩაყვა მას პარტერში. წუთნახევრის განმავლობაში ტეიშეირა ანადგურებდა ახალგაზრდა პრეტენდენტს. ბოლო წამებზე მან ირჟის იდაყვით წარბით გადაუხსნა. ეს იმდენად ღრმა ჭირობა იყო, რომ დიდი ალბათობით მსაჯი ამ შეხვედრას გააჩერებდა, მაგრამ გაისმა გონგის ხმა. His face on the floor a minute, yeah, for sure. He's defending well.
ჩეხმა მესამე რაუნდი გადახსნილი წარბით დაიწყო. რაღაცა მომენტში გლოვერი მიწაზე აღმოჩნდა, მაგრამ პროხასკამ ბრძოლა დგომში არჩია და არ გაყვა მას პარტერში. ამ რაუნდში შანდა ორივე სპორტსმენი დაღლილი იყო, მაგრამ არც ერთი არ აპირებდა უკან დახევას. ირჟიმ გლოვერს ცხვირი გაუტეხა, თვითონ კი წარბიდან სასხავდა სისხლს. მოკლედ ეს იყო ძალიან სანახაობრივი და სისხლიანი რაუნდი, სადაც ჩეხი შედარებით ეფექტურად გამოიყურებოდა. Inside this cage of flame. I'm not sure how many more. Look at that. Potentially a sacrifice for slicing out of things. I mean, this is just ტეიშეირა მეოთხე რაუნდი ეფექტური თავდასხმით დაიწყო, რის მერეც ჩეხმაც აქტიურა. შემდეგ იყო ხანგრძლივი პარტერი, რომელშიც გლოვერი აქტიურობდა და ერთი პერიოდი რამის დაახრჩო ირჟიმ. მაგრამ ჩეხი გამოძვრა და იმუშავა გრანდენ პაუნდში. მოკლედ ეს იყო სასტიკი ომი ტიტულისთვის, სადაც ნამდვილად გაურკვეველი იყო ვინ მოიხვევს ამ საღამოს საჩემპიონო ქამარს. You must walk through the fire. The UFC crown is a graveyard of liars. skill of this man. Beautiful kick to put off. Create the opportunity. მეხუთე რაუნდი მებრძოლებმა ჩახუტებით მიაგეს ერთმანეთი პატივი და ნამდვილი კაცური ჩხუბი დაიწყო. ბრაზილიელმა რაუნდი უსაშინლესი თავდასხმით დაიწყო, რის მერეც სპორტსმენები მიწაზე აღმოჩნდნენ, მაგრამ ირჟიმ ისევ დგომში ომი არჩია. გასაკვირია, მაგრამ გლოვერი მეხუთე რაუნდში მაინც ახერხებდა ჩეხაობას. მან თავის ახალგაზრდა მეტოქეს ნამდვილი ჯოჯოხეთი მოუწყო. მაგრამ რაუნდის დასრულებამდე ერთი წუთით ადრე პარტიაში შეცდომა დაუშვა და პროხასკა გამოძვრა. ჩეხმა მალევე აიყვანა ბრაზილიელი ზურგიდან მახრჩობელაზე და რაუნდის დასრულებამდე 30 წამით ადრე გლოვერ ტეიშეირა ნებდება. ირჟი პროხასკა კი ხდება ახალი UFC-ს ჩემპიონი 93 კილოგრამში. წლის დეკემბერს პროხასკას და ტეიშეირას შორის უნდა შემდგარიყო რევანში, მაგრამ ჩეხმა ძალიან სერიოზულად დაიზიანა ხელი. ეს იმდენად მძიმე ტრავმა იყო, რომ ის თითქმის ერთი წლით გამოაკლდა ბრძოლებს და ამიტომ თავისი ინიციატივით დატოვა ტიტული ვაკანტურად. მაგ პერიოდში დივიზიონი ჩემპიონის გარეშე იყო. თავიდან ვაკანტური ხამარი იან ბლოხოვიჩს და მაგომედ ანკალაევს შორის გაათამაშა UFC-მ, მაგრამ ეს ბრძოლა ყველასათვის მოულოდნელად ფრედ დასრულდა. შემდეგ ვაკანტურ ტიტულზე ერთმანეთს შეახვედრეს გლოვერ ტეიშეირა და ჯამალ ჰილი. ეს 5 რაუნდიანი შეხვედრა იყო ფინიშის გარეშე, რომელიც ჰილმა გადაწყვეტილებით მოიგო და მოიპოვა ვაკანტური ხამარი. თუმცა ჯამალმა სერიოზული ტრავმა მიიღო და თავისი ნებით დატოვა ხამარი ისევ ვაკანტურად. ამასობაში ჩვენი გადაცემის გმირიც მოფერიანდა და მზად იყო ებრძოლა იმ ტიტულისთვის, რომელიც მან ტრავმის გამო დატოვა. მას ოქტაგონში ამ სპორტის ლეგენდა დახვდა ალექს პერეირა, ყოფილი 84 კილოგრამის ჩემპიონი, რომელმაც ამ დივიზიონში დაანოკაუტა ისრაელ ადესანია, გახდა UFC-ს ჩემპიონი, მერე დამარცხდა იგივე მებრძოლთან სარევანშო ბრძოლაში და შეიცვალა წონითი კატეგორია. ამოვიდა 93 კილოგრამში, სადაც საჯების გაყოფილი გადაწყვეტილებით გამარჯვება მოიპოვა იან ბლოხოვიჩთან და გამოვიდა ირჯისთან ვაკანტურ ტიტულზე. ალექს პერეირას კარიერაზე მაქვს გაკეთებული ვიდეო, ასე რომ თუ ვინმეს უფრო ცლად აინტერესებს მისი ბრძოლები, ვიდეოს ლინკს აღწერაში დაგიტოვებთ. 2023 წლის 12 ნოემბერს ერთმანეთს ვაკანტურ ტიტულზე 93 კილოგრამში შეხვდნენ ირჟი პროხასკა და ალექს პერეირა. ორივე სპორტსმენისთვის ეს პრინციპული შერკინება იყო. ირჟი ტრავმის მერე ტიტულის დაბრუნებას აპირებდა, პერეირას კი შური უნდა ეძია თავისი მწვრთნელის და მეგობრის გლოვერ ტეიშეირას გამო. ბრძოლა სპორტსმენებმა ფრთხილად დაიწყეს. პირველი პროხასკა დაიძრა ეფექტური აპერკოტით, თუმცა საპასუხოდ ბრაზილიერის უძლიერესი ლოუ-კიკი მიიღო, რომელმაც ჩეხი მოცელა. პერეირა ცდილობდა ირჟის დაზიანებას ფეხებით და მას ეს ძალიან ეფექტურად გამოსდიოდა. ამიტომ პროხასკა დაიძრა მისკენ ტეიქდაუნის მცდელობით. მართალია ის სახიფათო ჰელიეტინეში მოყვა, მაგრამ გდების შესრულება მაინც მოახერხა. ჩეხმა თითქმის რაუნდის ბოლომდე 2 წუთის განმავლობაში აკონტროლებდა პერეირას მიწაზე და ეს რაუნდი მცირე უპირატესობით თავის სასარგებლოდ დაასრულა. მეორე
რაუნდი სპორტსმენებმა კიდევ უფრო აქტიურად დაიწყეს. თავიდან პერეირა კარგად მუშაობდა ფეხებით, მაგრამ შუა რაუნდში ჩეხის შეყვამა სასტიკ ცვლაში, სადაც ძალიან ეფექტურად გამოიყურებოდა და აშკარად უკეთესი იყო. თუმცა მეხუთე წუთის ერთ-ერთი ცვლის დროს პერეირამ კონტრში თავისი უძლიერესი მარცხენა ხუკით დაარეტიანა ირჟი და იდაყვების დარტყმით დააფინიშა ის. თითქოს მსაჯმა ძალიან იჩქარა ბრძოლის გაჩერება, მაგრამ ბრძოლა დასრულდა და ალექს პერეირა გახდა ახალი ჩემპიონი 93 კილოგრამში და ეს გამარჯვება მიუძღვნა თავის მეგობარს და მწვრთნელს გლოვერ ტეიშეირას. რაც შეეხება ალექს პერეირას, ის ამ ბრძოლიდან 5 თვეში შეხვდა UFC-ს ყოფილ ჩემპიონს ჯამალ ჰილს ტიტულის დაცვით. ბრაზილიელმა 3 წუთში გაანადგურა ის და წარმატებულად შეინარჩუნა ტიტული. ირჟი პროხასკა კი 2024 წლის 14 აპრილს შეხვდა რეიტინგში მეხუთე ადგილზე მყოფ ალექსანდრ რაკიჩს, რომელიც ფეხზე ტრავმის გამო თითქმის 2 წლის განმავლობაში არ გამოსულა ოქტაგონში. ინტერვიუში რაკიჩი იკმინებოდა და დასცინოდა ირჟის, იძახდა რომ მისი ცხოვრების სტილი და სამურაის ხმალი არ უშველიდა მას ოქტაგონში. პროხასკა კი არაფერს პასუხობდა. ჩეხი და ტრეშტოკი ორი სხვადასხვა რამ არის. პირველ რაუნდში რაკიჩი ძალიან ეფექტურად გამოიყურებოდა. ის ძალიან დამაზიანებლად ცხრილავდა ჩეხის ფეხებს ლოუ-კიკებით და დისტანციიდან მწარედ იკმინებოდა. პროხასკა კი რაუნდის ბოლოს გახურდა და მებრძოლებმა გონგამდე მოასწრეს ბრუტალური ჩეხაობა. რაკიჩმა მეორე რაუნდი უძლიერესი პირდაპირით დაიწყო, რის მერეც ეფექტური კროსი გაუტარა ირჟის. ჩანდა რომ ბრძოლის ინიციატივა მის მხარეს იყო, თუმცა მეორე რაუნდის მიწურულს პროხასკა დაიქოქა და გადმოიბარა დომინაცია. ჩეხმა ტრადიციულად ჩაქოლა მიწაზე თავისი მეტოქე მეოთხე წუთის დასაწყისში, რითიც გაიფორმა თავის კარიერაში 26-ე ნოკაუტი და მოიპოვა სატიტულო ბრძოლის უფლება მოქმედ დივიზიონის ჩემპიონთან ალექს პერეირასთან. Trying to get up with it. Down to it. Oh. 2024 წლის 29 ივნისს პროხასკა მეორეჯერ შეხვდა ალექს პერეირას სატიტულო ბრძოლაში. შეხვედრის წინ იყო ცოტა კურიოზული მომენტი, პრინციპში ვისთვის როგორ. შერკინებამდე რამოდენიმე კვირით ადრე პროხასკამ თაში თავის ქოხში ჩაიკეტა 3 დღით და მედიტირებდა. როცა ის ქოხიდან გამოვიდა, ინტერვიუში მიმართა თავის ოპონენტს და თქვა, რომ კაი იქნებოდა ეს ბრძოლა სამართლიანად ჩატარებულიყო. მან იცის, რომ პერეირა თავის შამანერთან ერთად მაგიას იყენებს და თხოვა მას ეს არ გაეკეთებინა. რა თქმა უნდა, პერეირამ გაიცინა და უპასუხა, რომ ყველას თავისი რიტუალები აქვს და ჯობია ირჟიმ ბრძოლაზე იფიქროს. პირველ რაუნდში პერეირა ნამდვილად უკეთესი იყო. ის დისტანციიდან ცხრილავდა ირჟის ფეხებს და ძალიან ეფექტურად მუშაობდა კონტრშეტევებზე. ერთადერთი რაც პროხასკამ ამ რაუნდში შეძლო, ეს იყო მესამე წუთზე კლინჩი, რომელიც წუთნახევარი გრძელდებოდა, თუმცა კლინჩიც ბრაზილიელი უფრო ეფექტურად იბრძოდა. რაუნდის ბოლო წამებზე პერეირამ უძლიერესი მარცხენა ჰუკით წააქცია პროხასკამ. დიდი ალბათობით ის მას დააფინიშებდა, მაგრამ გონგმა გადაარჩინა ჩვენი გადაცემის გმირი. როგორც კი მეორე რაუნდი დაიწყო, პერეირამ მეხუთე წამზე უძლიერესი ჰაიკიკით დაანოგდა უნა ირჟი და ეგრევე დაუშვა მას მიწაზე. ეს იყო მოულოდნელი ნოკაუტი, რომელმაც ირჟის მთლიანი სამურაის კოდექსი დაანგრია. ბრაზილიელმა კი მეორეჯერ წარმატებულად დაიცვა თავისი ტიტული. სანამ ირჟი მარცხის მერე ნირვანაში იწყნარებდა ცენტრალურ ნერვულ სისტემას, პერეირამ 3 თვეში ტიტულის დაცვაზე ჰალილ რაუნტრი გაანადგურა. გამოდის, მან 2023 წლის ნოემბერში მოიპოვა ტიტული და 2024 წლის 6 ოქტომბრამდე 3-ჯერ დაიცვა ის. 11 თვეში ბრაზილიელმა 4 სატიტულო ბრძოლა მოიგო. ამიტომაც ის დღესდღეობით არის ცოცხალი ლეგენდა. 2025 წლის 9 მარტს კი მან შეხვედრა მსაჯების გადაწყვეტილებით წააგო მაგომედ ანკალაევთან. ხო და 5 ოქტომბერს პერეირა ეცდება დაიბრუნოს თავისი ტიტული და სარევანშო ბრძოლით შეხვდეს მოქმედ ჩემპიონს მაგომედ ანკალაევს. ეს დღე ჩვენთვის ორჯერ საინტერესოა, რადგან მერაბ დვალიშვილი მესამეჯერ დაიცავს ქამარს და ამ დღეს კიდევ უფრო ბირთვს ხდის ირჟი პროხასკას და ჰალილ რაუნტრის დაპირისპირება. მოკლედ, საქართველოს დროით გამთენიისას 5 ოქტომბერს შერეული ორთა ბრძოლების კომაგებს ნამდვილი სანახაობა გველის. ეხლა კი დაუბრუნდეთ ირჟის. 2025 წლის 18 იანვარს პროხასკა შეხვდა UFC-ს ყოფილ ჩემპიონს ჯამალ ჰილს.
ბრძოლის წინ პრესკონფერენციაზე ჩეხმა თავი გადაიპარსა ონკოლოგიურად დაავადებული ადამიანების მხარდასაჭერად და ოფიციალურად გადასცა 1 მილიონი ჩეხური კრონი ერთ-ერთ დაავადებულს. ზოგადად დანა ვაითი ასეთ ინიციატივებს გვერდში უდგას ხოლმე და ამჯერადაც მან ეს თანხა გააორმაგა. ვინც არ იცის, ირჟის თავისი ფონდი აქვს, რომლითაც ის ყოველთვის ეხმარება ონკოლოგიურად დაავადებულ ადამიანებს. ეს იყო სამრაუნდიანი, ძალიან აქტიური და სანახაობრივი ჩხუბი. ჯამალხინს ჰქონდა რამოდენიმე კარგი მომენტი, მაგრამ საერთო ჯამში ირჟი ბევრად აქტიური იყო. მან ჰილი პირველივე რაუნდში ნოკდაუნშიც გაუშვა. სპორტსმენებმა სამივე რაუნდი დგომში ჩეხაობაში გაატარეს. ბრძოლის მესამე მონაკვეთის შუაში პროხასკამ ცვლაში კონტრზე უძლიერესი მარჯვენა ჰუკით შეარყია ყოფილი ჩემპიონი და ამის მერე უმოწყალოდ შეუტია და ბრუტალურად დააფინიშა ის. ეხლა კი თქვენ ყველაფერი იცით ირჟი პროხასკაზე და 5 ოქტომბერს ის შეხვდება ჰალილ რაუნდრის. ამ ივენზე დიდი ალბათობით გაირკვევა მომავალში 93 კილოგრამში ვინი ბრძოლებს ტიტულზე, იმიტომ რომ თუ პროხასკამ ეს ბრძოლა მოიგო, დიდი ალბათობით ის შეხვდება ანკალაევს პერეირას შორის გამარჯვებულს. ამ დღესვე 5 ოქტომბერს გამთენისას მერაბ დვალიშვილი, როგორც იცით, კორი სენტჰეგენს შეხვდება და მესამეჯერ დაიცავს ტიტულს. მოკლედ ეს ივენთი იქნება ძალიან დიდი ზეიმი ჩვენთვის შერეული ორთა ბრძოლების კომაგებისთვის. ამიტომ აღწერაში დაგიტოვებთ ლინკებს დოკუმენტურ ფილმებზე, მაგალითად კორი სენტჰეგენზე, ალექს პერეირაზე, მაგომედ ანკალაევზე. შედით, გადახედეთ ამ ვიდეოებს და მერე დაწერეთ ამ ვიდეოში თქვენი პროგნოზი. მე კიდევ ამით გემშვიდობებით, დროებით.